ჩვენ საკრებულოს აზრი მერე მარათვალისწინებ, ჩვენც მაგათი აზრს არ ათვალისწინებ. მაღალი ხელფასებიც აქვს ჩვენზე მეტი კომისიის წევრებზე, ვითომ კარგად მუშაობენ. მოვიდნენ აბა აღიხსნა რა მუშაობენ. მე ვეუბნები ინფრასტრუქტურის სამსახური, კარგად არ მუშაობს ხალხი. ფელი ქალაქში ოტყარებიდან დაწყებული ყველაფერი არაფერი არ არის გაკეთებული. მე გიგოშე ვიტყვი მარტო გასაგებია სოფელშიც უნდა გაკეთდეს, მაგრამ ო გასაგებია სოფელში. გააკეთეთ მოდი კაცო ქალაქის სახეა ბოლოს დაბოლოს, ო ქალაქი არ უნდა გაკეთდეს. სტომაზე რომ პატიჟობთ მაგათ, კეთილი უნდა ინებონ და უნდა მოვიდნენ რა, იმიტომ რომ ეს არის საკრებულო, ყოველდღიურ რეჟიმში მოდიან მოქალაქეები და ჩვენ ხო უნდა ვიცოდეთ პასუხი. რომ მოქალაქეებს რაღაც საუთრო. რომელი საკითხები ჩემოდის, იმ საკითხის წარმომადგენელი უნდა ესწრებოდეს აქ, იმიტომ რომ არის კითხვები. მიმართავთ ოფიცერად პასუხს ვერ ვიღებთ, აქ ცოტ კითხვას დავიღებთ, ირონიულ და დავცინავ სახეებს. კარგი იქნებოდა ბატონი ზაზამ ჯდარიყო ეხლა აქ და მეტი პასუხის გეუბნება და პატივისცემა გამოიჩინა საკრებულოს მიმართ და ამ გარში წარმოთქვა თვითონ